მაგას ალმებით შემოკარკება. იმყოფებით ქალაქ ხაშურში. ძალიან ესე დაუგეგმავად გამოვარდით და გამოვარდით, იმიტომ რომ დაგურეკა კურიერმა და გითხრა რომ მოვიტანეთ თქვენი ამანათი. ჩემს შვილს მოგახსენებათ, ონლაინ მუშაობს, მაგრამ ტელეფონს ვერ პასუხობს. ვუპასუხე მე და კურიერმა მითხრა რომ თქვენ მიგიტებული გაქვთ საქართველოს ფოსტა. და დღესვე თუ არ წაიღებთ ხაშურიდან თქვენ ამანეთს, მე ადგილზე ვერ მოგიტანთო. ეს არის ჩემი შვილის შეცდომა. AliExpress-ის ამბავი ახსოვდა და საქართველოს ფოსტას უთითებდა ხოლმე და ახლაც ინერციით ესე მიუთითა. მოკლედ ამოვირბინეთ ხაშურში, ჩქარა-ჩქარა და ავიღეთ ამანაც. აღარც კი გვახსოვს რა არის შიგნით. მივალთ სახლში და თქვენთან ერთად გავხსნით. ეს არის ჩემი პირველი გამოცდილება თიმუდან თუ თემუდან რაღაცის გამოწერისა. და ნახოთ აბა რა იქნება. მაინტერესებს როგორი ხარისხი იქნება. მე როგორც მახსოვს, უნდა იყოს სახლის ზაფხულის ჩუსტი, ეგრეთ წოდებული შლოპანცი. და სხვათა შორის შლოპანც რაღაცა ქართული შესატყვისი მოუგონეს, იცი? აღარ მახსოვს, მაგრამ მოუგონეს. და უნდა იყოს შარვა. აი ეს, ერთ უმეგ როზმეოთ ზახში. გავხსნით თქვენთან ერთად. მოგესალმებით ერთხელ, საღამო მშვიდობისა, უკვე სახლში ვარ. უკვე ამანათი მიჭირავს ხელში. მაკრატელიც მომარჯვებული მაქვს, ეს არის ჩემი პირველი გამოკუთვა ამ არხზე. სურვილს ჯავიფიქრებ, ამ ხდენოდეს. რა თქმა უნდა, თემოს ჩემი რეკლამა არ ჭირდება და ეს არ არის რეკლამა. უბრალოდ მოულოდნელობის ტკბილი მომენტი, მინდა რომ ეს სასიამოვნო მომენტი, მინდა რომ თქვენს გაგიზიაროთ. ძალიან კარგად ჩამოვიდა, ერთადერთი არ უნდა მიგვეთითებინა ხაშური და ხაშურის ფოსტა, უნდა მიგვეთითებინა ქარელი და ჩვენი აგარის, კონკრეტულად აგარის მისამართი. და მოიტანდა კურიერი შინ. უნდა იყოს და მე მგონი არის კიდევაც სახლის ფლოსტები, რომელიც იყო ფასდაკლებული, ღირდა 4 და რაღაცა, ნუ თქვა 5. გავთვალისწინოთ ისიც, რომ სეზონი არ არის. არაუშავს, როგორიც იქ იყოს, ფოტოზე ისეთია. პარკი. გავხსნათ აბა. სასიამოვნო სუნი ამოვარდა, ეს არ არის სუდი რეზინის სუნი, სასიამოვნო სუნი ამოვიდა, რაღაცა კერვის. აბა ნახოთ. ზომა 40, რომელიც აშკარად კარგად წავა ჩემ 37 ნახევარზე, 38-ზე. აი ეს კარგი რბილი აქვს, აი ეს, თუმცა აი ეს ადგილი, სადაც თითია გასაყრელი, ქსოვილია, მაგრამ არ აქვს ჩამოცმული რკალი, რომ უნდა ქონდეს. თვითონ რეზინი. ამაზე მაღალი ვარიანტებიც იყო და მე ეს ავირჩიე. არ არის ცუდი. ხუთ ლარად ნამდვილად არ არის ცუდი. აბა ვნახოთ ახლა ესეც გავჭრათ. და ვნახოთ რამდენ ხანს გაგვიქაჩავს. თუმცა ახლა სეზონი არ არის, ფასდაკლებაც იმიტომ იყო. და ახლა სადღა უნდა ჩავიცვა. ისეთიც არ არის, რომ აბაზანაში გამოიყენო ადამიანმა ეს აქ რბილი და ქსოვილის. ჩავიცმევ და გაჩვენებთ, როგორია ფეხზე. და კიდევ აქ უნდა იყოს შაროვანი. უნდა ქსოვილი გიტოვებს სურვილს უკეთესისას. აი ეს ერთ პარკში დევს. არის ხელოვნური ქსოვილი. თუმცა მოდელი ისეთია, როგორიც
როგორც ფოტოზე. ეს არის ჩემი შვილის რა და არ არის ჩემი დიდი ზომა, უნდა და რო ყოფილიყო თავისუფალი, ფართხუნა და ესეთი რა, საშინაო და ყოველდღიური. შეგერილი ცუდი არ არის ნამდვილად. აი ეს ნაკერები ცუდი არა აქვს, აი ეს ჯიბე სუფთა აქვს მიკერებული. ბოლოში რეზინის მანჟეტი აქვს და ესეც ანალოგიურად ძალიან ხარისხიანად არის მოჭრილი და მიკერებული. ფასი არ ვიცი ამისი, სიმართლე რომ გითხრათ, სადღაცა დაახლოებით 25-30 ლარი უნდა ყოფილიყო, მე მგონი, მაგრამ არ მინდა მოგაწყოთ. ასე რომ ჩემოგარქებო, ესეც ჩემი პირველი ამანათის განყოფვა. უკმაყოფილო არა ვარ, იმიტომ რომ დროზე ჩამოვიდა, შვენიერ მომსახურება ქონდა დელივოს, ჩამოვიდა ის, რაც გამოვიწერეთ, შარვალი და ფეხსაცმელი, ფეხსაცმელია თუ ჩუსტი რაც არის. ემთხვევა ფერი, ემთხვევა ზომები, სხვა დანარჩენი რა გიქნათ, როგორც ფასია, ისეთია საქონელიც. სახლის ჩუსტიც და შარვალიც ბევრად უკეთესი ხარისხი მქონია და კიდევ მექნება, მაგრამ ამ ფასად თუ მეორადი არ არის მშვენიერი. ესეც ჩემი პირველი განყოფა. ლობოკი, დამაცადე ჩემო საყვარელო, დამაცადე ჩემი ბიჭი. დამაცადე ბიჭო. შენ არაფერი გამოგიწერე ეს ბიჭო თემუდან. მოკლედ გოგოებოდა ბიჭებო. აი ესე. ეს არის 40 ზომა, მე ფეხი მაქვს 27 ნახევარი, 38, საკმაოდ თხელი ფეხი მაქვს. და აი ახლა რო ვფიქრობ, ეს მე რო მაღაზიაში მეყიდა, დიდი სიამოვნებით ავიღებდი ერთი ზომით დიდს. აი აშკარად ეტყობა აი ამ ადგილზეც და აი უკან სიგრძეშიც, რომ უფრო ლამაზად იქნებოდა, რომ ყოფილიყო 41 ზომა, თუმცა უნდა ითქვას სიმართლე, უნდა აღნიშნო, ფეხზე არის ძალიან გემრიელი. 5 ლარიანი ჩუსტის პირობაზე არის მშვენიერი, მე ძალიან გვაყოფილია. კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობისა, ჩემოკარგებო, ფაიმე დედიკო. ეს რა იყო? ბიჭო, გადაირი ეს უნთლად. დაინახეთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩემოკარგებო, როგორ ბრძანდებით, დღეს თქვენთან ბევრი არ მისაუბრია რაღაცნაირად. არეულდარეული დღე მქონდა, თუმცა ბუბუ მეტკინება ეგრე. თუმცა კარგი ამბავი ის არის, რომ ჩემი იმისი რა ქვია, კანალიზაციისა და ჭის და წყლის და საერთოდ წყალგაყვანილობის პრობლემა მოიხსნა. მიხარია. თანაც ისე მოიხსნა, რომ საერთოდ უხარჯოთ, მე მეგონა რომ რაღაცა ჭისთვის ახალი მოტორი ან როგორც მინიმუმ ტვინი ან რაღაცა აფერი არ გახდა საჭირო. ღმერთმა გაახაროს, ჩემი მეგობრები მოვიდნენ და გემრიელად გააკეთეს რაღაც რაღაცები. არც ვიცი ხა დეტალებში არ გადავარდები, მოკლედ ამოიღეს ჭა იმიდან, დახურული პატარა ოთახი აქვს და ამოიღეს რაღაცები, უჩხი კინას გამოასწორეს მოკლედ. აქედან ერთ-ერთი არის ავიოკონსტრუქტორი, პროფესიონალი ავიოკონსტრუქტორი, პრაქტიკოსი, რომელიც როდესაც მთელ მსოფლიო აქვს მოვლილი და მთელ მსოფლიოში მუშაობს აეროპორტებში და ხან იმაში რა ქვია სამოქალაქო ავიაციაში, სამხედრო ავიაციაში, ხანსად და რო გააკეთა, რო შეაკეთა ყველაფერი და მერე ჩემ მეგობარს რო დაურეკეტა, უთხარი რომ იცი ნინიკო შემიკეთეს, მე უთხარი აი ესე მოვიდნენ მეთქი, ჩემ მეგობარი მოვიდა თავის ძმასთან მეთქი და უი მართლაო აქ არის, ხო მე უთხარი აქ არის ჩამოსულია, ისა რა ქვია შვებულება აქვს მეთქი და თან ხო იცი მე უთხარი ავიოკონსტრუქტორია, მე უთხარი ისე იყო ჩაღა მეთქი და ისე მოგვეხმარა, მე უთხარი ამ ყველაფერს გაკეთებაში დგოდა. ჩემმა მეგობარმა მითხრა,
ფრთხილად ჩართეთ ხოლმეო, რადგან ავიაკონსტრუქტორია არ გაფრინდე თუ ჩასთან ერთად. აი ასე. გა ასეთი ამბავია. არ იცით როგორ გადავრეცხე და გადავხეხე ყველაფერი, რამდენჯერ დავატრიალეს არეცხის მანქანა, ასევე ვიბანავე და ვიბანავე და ვიბანავე და ვიბანავე, როგორ ხედავთ ეს ჩემი შუბლიდან ტალახიც მომშორდა, საღებავი რო იყო მიცხობილი. ხო და ეს არა ქვია, კიდევ ვივარჯიშე კიდევაც. ანუ გამოვიდა რომ ერთი დღე გამომტავე. ვივარჯიშე კიდევაც, არ მეშინოდა რომ ძალიან გავიწუწა და გამოფლიანდი. ეგ კარგის ნიშანია, სხვათა შორის ვარჯიშს რო იწყებ თავიდან ოფლს ვერ იდენდა. აი უკვე რო მაშვები, ჩვევაში რო გადაგდის ეს ვარჯიში და უკვე რო აღარც გეძნელება და უფრო ენერგიულად რო ვარჯიშობ, მე უკვე იწყებ ოფლიანობას და ეგ იმას ნიშნავს, რომ კარგია, კარგია, იკლებ. ტვილა არ იქნებ ხელფეხსა. აი ესეთი ამბები გვაქვს ჩემო კარგებო, როგორც ნახეთ, ხაშურში ვიყავი, ის წამოვიღე ამანათი, შარვალიც და სახლის ჩუსტიც ვაჩუქეთ ბებიკოს, დედა ჩემს, და ძალიან გაუხარდა. ჩემი შვილი ზომა არ აღმოჩნდა შარვალი და ცოტათი პატარა მქონდა მეც ჩუსტი, და რადგან კარგი ხარისხი იყო და დედა ცოტა ძნელად ეგუება ფეხსაცმელს, ავდექი და ვაჩუქე, მე კიდევ გამოვიწერ და უფრო დიდ ზომასაც გამოვიწერ. ეხლა ეს საცდელად გამოვწერე, თორე ისედაც მინდოდა დედასთვის მე და თანაც რამდენიმე მინდოდა. და ეხლა რადგან კარგი აღმოჩნდა და რადგან დროზე მოვიდა და რადგან გადამზიდიც კარგი აღმოჩნდა, აუცილებლად ვითანამშრომლებ მე თემოსთან. მერე, რა თქმა უნდა, თქვენ ნახეთ უკვე როგორ გავაკეთე განკუთვა, ახლა კი გიჩვენებთ. რა ქვია, როგორ დამავიწყდა ახლა, ჰა? უფ. მოჩის დაგემოვნებას, მოჩი შევიძინე. და აბავ ნახოთ. არ დაგავიწყდეთ, მომწეროთ თქვენი დამოკიდებულება მოჩისთან. ასევე მინდა გკითხოთ, დუბაის შოკოლადი გაგისინჯავთ? მე არა, და სიმართლე გითხრათ, არ მაინტერესებს. რაღაცა ზედმეტად ჩამტკბარი მეჩვენება მე. ხო და აი მოჩი კი მაინტერესებდა და შევიძინე და ნახოთ. აი ასე ჩემო კარგებო, ვიღაცას რომ ეს ეჩვენებინა ჩემთვის და ეკითხა რა არისო, ვიტყოდი რომ რაღაცა თაფლაკვერაა მეთქი. ბრიანიკებს რომ ეძახდეთ ბავშვობაში. სინამდვილეში გოგოებო და ბიჭებო, ეს არის ყბადაღებული მოჩი. არჩევანი ორი იყო, ორნაბიჩი ვიყავი, ერთი იყო მარწყვის და საშინლად არ მიყვარს მე მარწყვის ესენცია, რომელიც შამპონს და საპონს მაგონებს, და ავიღე რაღაცა ისახატია. არაქისები ახატია და ირისკები. აჰა. მოდით აბა დავაგემოვნოთ. სურვილით ჩავიფიქროთ. ჩანაფიქრში შეხარ ჩემი ბატონი, ეს მოჩი არის ერთგვარი ცომი და შიგნით არის გულსართი. რაც შედნა იმის შემდეგ, აი როგორც ცომზე, ისე მეწაპება დიდი. ეს თეთრი თაფლაკვერას იმას როგავს, შაქარს. ეს არის ყინული. აგერ ამას რაღაცა გულსართი აქვს ნაყინის,
რაღაცა შავი წერტილები აქვს, ეტყობა შოკოლადი ან თხილები და ეს არის აშკარად მოკარამელო ირისი რაღაცა. აი ასე. მოვთავსდი ჩემს საყვარელ ადგილას. რამდენი სიახლე მქონდა დღეს? პირველი განკუთვა გავაკეთე არხზე. პირველი დეგუსტაცია. მოჩის პირველი გასინჯვა. საქართველოს ერთ ძალიან კარგ ქალბატონს, რომელსაც რო გითხრათ, რომ გამოწერილი მყავს, ან ვიცი რა ქვია, რა გვარია, არ ვიცი. მაგრამ ხშირად მხვდება ხოლმე, რომ სკროლავ და კატაყავს, რომელსაც ქვია მოჩი და ეს ქალბატონი ძალიან სასიამოვნო მოსაუბრეა, რაღაცებს ამზადებს, რაღაცებს დიასახლისობს. მოკლედ, ძალიან სასიამოვნო ქალბატონია, თუ იცით, ვინ არის, მომწერეთ აუცილებლად. მის კატას ქვია მოჩი, ისეთი საყვარელია, რაღაცა არაჩვეულებრივი. ახლა კი ჩვენ გავსინჯოთ ნაყინი მოჩი. ჩანაფიქრში ნაყინი მოჩი არის მოდერნიზებული მოჩი, თორე მოჩი არის რაღაცა ჩინური დესერტია, ხო, მე მგონი? მე მგონი ჩინური დესერტია. ხელები დაბანილი მაქვს. არ მითხრათ ახლა კოუზი და ჩანგალი და სპეციალური ის რატო არა გაქოაქო სერვირებო? საინტერესო რამეა ხახო. გარეთ აშრე, აი ეს რაც ცომია, აი ესე. აი ესე იძლეო. შიგთავსი. კემრიელი ნაყინია თხილის არომატი. ეს კარამელი არის მარილიანი. ძალიან არ მიყვარს უბრალოდ კარამელი მარილიანი და ძალიან უხარისხო თხელი კარამელია. ნაყინი გემრიელია. ანუ მე მგონია რომ ზოგადად აი ეს ცომი გარდა რაც აქვს აი ეს არ მომწონს. მე არ ვიცი როგორია ჩინეთში ნამდვილი მოჩი, ნამდვილი დესერტი. ყოველ შემთხვევაში ნაყინ მოჩის რო არასდროს არ ვიყიდი, აი ეს ზუსტად ვიცი. აი ხა მოვაძროფ აი მას რეზინს ნაყინ ფაია. მარილი ძალიან აქტიურია კარამელში. თვითონ ნაყინი ნაკლებ შაქრიანია, რაც მე მიყვარს, მაგრამ ძალიან გემრიელი თხილის გემო დაყვება. ესენცია რა თქმა უნდა. თუმცა თხილის ნაჭრებიც ხვდება. ასე ზავაგი მოვნა. ძალიან საინტერესო იყო. მე მიყვარს ზოგადად. გასტრონომიული ტურები, დეგუსტაციები. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი საქმიანობა. მიყვარს სმა და მიყვარს ჭამა, მიყვარს მოგზაურობა და მიყვარს რაღაცა ახალი. ახლის გასინჯვა, ახლის ნახვა, ახლის დალევა, ახალი შეგრძნება. ასე რომ ესეც საკმაოდ სასიამოვნო საქმე იყო. კიდე კარგი ბევრი არ ვიყიდე მთელი ოჯახისთვის. 3:30 ტყუწე და აღარასოდეს აღარ ვიყიდი. თან ნახეთ რა ძალიან ძალიან პატარაა. ასე რომ ჩემო კარგებო, აი ეს არის ჩემი შთაბეჭდილება. თუ გნებავთ გასინჯვა და თუ გაინტერესებთ რაღაცა ახლის გასინჯვა ზოგადად, აუცილებლად უნდა გასინჯოთ. თუ ეძებთ გემრიელს, თუ ეძებთ იმას, რასაც შეჩვეულები ვართ, ეს ის არ არის ნამდვილად. არც გემოთი და არც კონსისტენცია. ასე რომ, აი ეს არის ჩემი რჩევა და აუცილებლად მომწერეთ ვიდეოს ქვემოთ. ვის გაქვთ გასინჯული, მოგწონთ თუ არ მოგწონთ, რომელი არომატით მიირთვით და
აპირებთ თუ არა კლავ შეძენას და მირთმევას, აი მაგალითად შემდეგ ზაფხულს. თუმცა სექტემბერია, მაგრამ ისე ვისაცხელა როგორც აგვისტოში ყოველ შემთხვევაში ჩემთან. აი ასე ჩემოკარგებო, ახლა დაგემშვიდობებით, აი მოჩის ფონზე. მადლობა რომ იყავით დღეს ჩემთან. მომოვალ შეხვედრამდე, ხვალამდე. კარგად.